სვათაშორის ძალიან ბევრი შენი თაყვანისმცემელი იყო მოსული ჩემთან, ჩემს გარდა. და რომ გაიგეს რომ მე ერთი წელი შენი გათხოვება არ შეიძლებოდა, წავიდა ყველა. ერთი დარჩა. ერთი დარჩა და ხო, ერთი დარჩა და შემოუშვებ თუ შეიძლება რა. გაგასმა. რამაზ შემოდი. გამარჯობა. დიდი მადლობა რამაზ. უკმეც მადლობა. უდაბნოში რომ აღმოჩნდე შენ ერთიჭიკას ალეხა. დასაწყისშივე გეტყვი რა მაგარი ქალი ხარ, თავი ღვინის გაქვს ტოჩები და როცა თრობა მინდება მე შენთან ახლოს მოვდივარ. აი მაშინ კი დავთვრები ჩავი ძირები სასმელში იმას ალერსით გადმოცემ, რასაც ვერ გეტყვი სათქმელში. ღრუბლებს კი ნუე ფარები გიხდება მადგან გამოსვლა, მე რომ წვერვალებს დავიპყრობ შენ მზის იქნები ამოსვლა. ეს ვარ დებიკის უყველა გზნობებით მოქარგულია, არცეთი არ მიყიდია სუყველა მოპარული. ძალიან დიდი დები შეხარ პატარა წარმოდგენისთვის, ბოდიში გიხდი, ნინი მიყვარხარ, რა გავაკეთე. არ ვიცი, აი შენ უფრო გამიგებ ხა, ეს გზნობების ამოძახილი იყო, ხთები ეს იყო. ამოფეთ გადაბები, ვერაფრით ვერ გავაკეთე. მაპატია მიყვარხარ და აი შენ უფრო შენც ხო მოდელი ხარ და მიხვდები რა ჩემი. მოიცა რაცა. შენცი ლასნიშავ, შენ რანაირი მოდელი ხარ ეს? რამაზ დოზაზე, მისტერ სურამი 2005-დან დღემდე. მისტერ სურამი, მისტერ სურამი. მოკლედ. არი და ეს სურამში შინაგანს ილამაზეში ტარდება კონკურსი და არ ვიცი. რა თქმა უნდა, რაც ყველაზე მთავარია სხვათაშორის რამაზ. პრობლემა რო გქონდა? ერთი წელი აი კონტრაქტით მოვთხოვდები რა ვქნათ? დაგელოდები. აჩა რა მაგას. აი და პრობლემა არ არის. შენ უბრალოდ რა მაინტერესებს? თეთრ ცხენზე ამხედრებულ პრინცესა თუ გიოცნებია ოდეს? რა თქმა უნდა. ხოდა გამარჯობა. აგორა. რომელი ხარ ამას? რაში თუ პრინცი? პრინც. რა თქმა უნდა. აი რაში? რამას. აი ერთი წელი ვერ გათხოვდებიო, ხო გათხოვდებიო ხო? დაველოდებით ხო მე თქვენ. ხო და აი მის სამყარო რო გახდება, მე რე შეიძლება რა. კარგი, ახლა ეხა მის სამყარო რო გახდება, ეს მე აღარ შემომხედავს და სანამ შანსი გაქვს ჩემო მეგობარ. სანამ დრო გაქვს რა, მაგრამ შენ თუ ხარ იმის გეშინია რომ ჩემი მშობლები იტყვიან ბიჭი ჯობიაო, მე შემიძლია ჩემი მშობლების ძინაამდე წასვლა. არანაირი პრობლემა არ არის, შემიძლია. მოიცა ახლა რა, ერთი წუთით მოიცა რა. აი რანაირი მისტერი ხარ, რანაირი მოდელი ხარ საერთოდ რა ეს ლაპარაკი. სურამის სამოდელო კონკურსი, ნაზუქის პრინციპით ჩატარებული, 2005 პლუს 1. ესეთი კონკურსი დღემდე, რა ვიცი, უამრავ ნომინაციაში მაქვს გამარჯვება ეს ტიტული აღებული. მისტერ ეშხი გავხდი. ნექს ჯიურში ცოტა აცრთა სხვადასხვაობა იყო, მაგრამ რა თქმა უნდა გაიმარჯვა. Ну წინა ნომინაცია მისტერ აგრესია მე მქონდა და მისტერ კომპლიმენტი გავხდი შემდეგ. ანგელოზ ღმერთის ნომერი ხომ არა გაქვს? სილამაზეზე რო სროკი იყოს შენ სამუდამოს მოხსენდე და მოკლედ გაგანებივრებ ნინი, რა ვქნა არ ვიცი მე. მოიცადე. შენ არ აგიგძალეს მე ერთი წელი ოჯახის შექმნა? აი ნინის ხო? არა, მე ერთი წელი დალევა ამეკზე. მისტერ სურამზე სხვანაირი წესებია. ხო, ნუ რაღაც ერთი წელი არ მივეკარეს სუდავანებე თავი. სხვადასხვა წინა მის საქართველოს მეპრანჭებოდა შენი წინამორბედი. უბრალოდ მე მაშინ მის ჭოპორტზე მქონდა აკრეფილი და თავი დამაკარგინა გოგო, მეგეთი არაფერი არ იყო. ნინი მიყვარხარ? კარგად გარეთ და მანქანაში ვარ მოკლედ რა. გარეთ ვარ და კარგად იყავით, მოდი გადაგებას, კარგად ძალები, დიდი ბოდიში რა. კარგად გავიქცე.